Polnici coronavirusul este sam medicos daudastur, da jamši municipalitet, citrameti șemhova, akidan roa halia. Kue mokartlis es municipalitet, man neultan ertat, sa karantino regim șerceba. David Urašvili gvirteba, ahla pirda pirdetrši, David, ra vicit ahali șemhova, bici șesah. Მოგესალმებით, დიახ, დღეს პირველი შემთხვევაა, როდესაც უშუალოდ ქალაქში დაფიქსირდა COVID-19 დადებითი დიაგნოზი. Მინდა გითხრათ, რომ ჯამში დღეს მონაცემებით გვაქვს 8 ახალი შემთხვევა, აქედან უშუალოდ ქალაქში არის 5. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ეს 5-ივე შემთხვევა არის მედიკოსებთან დაკავშირებული. Მინდა გითხრათ, რომ ეს არის რეალურად 3 ადამიანი, აქედან 1 არის ექიმი, ხოლო 2 გახლავთ ექთანი. Da, plus 2 ადამიანი არის სასტრაფოს მძღოლი. Ეს ადამიანები დაინფიცირდნენ ამ პერიოდის განმავლობაში. Აღსანიშნავია ის, რომ ამ ფაქტის გამო ბოლნისის სასტრაფომ შეწყვიტა ფუნქციონირება და რაიონს ეხმარება მეზობელი რაიონები, ეს არის დმანისის და მარნეულის მუნიციპალიტეტის სასტრაფო დახმარებები. Ასევე აღსანიშნავია ის, რომ ერთ-ერთი დღეს დაინფიცირებული ადამიანი გახლავთ მოელარი ბუღალტერი, რომელსაც სავარაუდოდ კორონავირუსი გადაედო ფულიდან. Ასე რომ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ დღის განმავლობაში ექიმები აქტიურად ცდილობდნენ კონტაქტების დაზუსტებას, თუ რამდენად დიდ მასშტაბებზეა რეალურად ეს საფრთხე გავრცელებული. Ამიტომაც მინდა კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ, რომ ერთადერთი პრევენცია, როგორც ყველამ ვიცით, არის დავრჩეთ სახლში და უფრო ზუსტად, თუ რამხელა განვითარებას სწოვებს ეს ვირუსი ადამიანებში, შემდეგ გამოშვებებში მოგაცვლით დეტალურად. Საბედნიეროდ ჯერ მხოლოდ არის 8. Didi madloba, David Qurashvili saubroda pirdapir eterši.